მომავალში ალბათ არქიტექტორი ვიქნები. ძალიან მინდა მხატვარი გამოვიდე. მე ფეხბურთელი მინდა გამოვიდე. გამგონებელი ვიქნები. მეცნიერი. ბავშვების ექიმი. ლამაზ სახლებს ავასენებ. ფონდინა დახტარ უკვე 3 წელია რაც არსებობს და მისი მიზანი არის მრავალმოყრებული მოზარდების საზოგადოებაში ინტეგრაციის გამარტივება და ხელშეწყობა და ასევე დამოკიდებელი ცხოვრებისთვის მომზადება. ამ პროექტის ფარგლებში ფონდისთვის თანხების მოზიდვა როგორც წესი ხდება გაყიდული პროდუქციიდან, მაგრამ გადაწყვეტეს გაკვეთებინა რაღაც ახალი ინოვაციური ხერხი თანხის შეგროვების და ამიტომ გამართა აქცია, აუქციონი, რომელშიც ერთის მონაწილეობას იღებენ ხელოვნები და თავისი ნახატებით შეაქვთ წვლილი ფონდში და მეორეს უფრო ბიზნესმენებს შორება აქვს აუქციონზე შეისყიდონ ეს ნახატები. აუქციონიდან შემოსული თანხა მთლიანად გადაიზრდება ფონდში და მოხმარდება ფონდის მიზნებს. გალერეა, გამრეკელი გალერეაში არის საქველმოქმედო აუქციონი, რომელიც არის ესე იგი ფონდ ნატახტართან ერთად, მისი პროექტი არის იზრუნე მომავალთან, ეს არის საქველმოქმედო აუქციონი და მოხმარდება მთლიანი თანხა გადაერიცხება სრულმოკლებულ ბავშვებს. ამ პროექტთან დაკავშირებით ხატვარმა შეასრულეს 16 ფერწერული ტილო. ეს არის ძალიან კარგი ტილოები და მასშტაბური და რა ვიცი, ძალიან მე მგონი კარგი საქმე არის, როგორც თვითონ პოტენციური მყიდველებისათვის და კოლექციონერებისათვის და არტის მოყვარულებისას, რომ მათ დარჩებათ შესანიშნავი ტილოების სახლში და თან მეორე მხრივ დაეხმარებიან ზრუნვამოკლებულ ბავშვებს. ვალდებულად ჩათვალა თავისთავად, იმიტომ რომ ეს ხوار არის ჩორული გამოფენა, ეგ არის ისე აქცია, რომელიც ნუ დაეხმაროს ბავშვებს და მე სიხარულით გავაკეთეს ყველაფერი და მე მგონი ყველაც ყველა მხატვარი ეგრე გააკეთეს ზუსტად. მიხარია, თავარია გაიგებს ახლა, რომ ეს ფული იმას დაეხმაროს. ესაც გავიგე, რომ ტარდება საქველმოქმედო აქცია, გადავწყვიტე მიიღო მონაწილეობა, რადგან ზოგადად ძალიან მიზედავ საქველმოქმედო აქციებში მონაწილეობა, მაქსიმალურად ვცდილობ ჩემი შესაძლებლობიდან გამომდინარე დავეხმარო შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებს, ასევე მიუსაფარ ადამიანებს და ასე შემდეგ იმ ადამიანებს, რომელთაც მიჭირთ დღესდღეობით. როდესაც მოვედი, მანამდე მქონდა კატალოგი, ძალიან მომეწონა კიდევ ერთხელ უკვე ცოცხლად ნანახი სტილოები და ყველაზე მეტად რომელიც მომეწონა საბოლოო ჯამში პრინციპში ისევე მიყიდეთ. ახალ ფერებს გამოვაკონებთ. ყველას უმკურნალებდი. მომავალში წავიდე. რაც უფერულია ყველაფერი გავაფერადებ.